Salmebit. Ჩვენ აგრძელებთ საუბარს მაცხოვრის მიერ მოციქულების დარიგების სხვადასხვა საკითხებზე და ჩვენ როგორც უკვე წინა საუბრებზე აღნიშნეთ, ეს დარიგება უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ იმ კონკრეტულ დროს მისიის შესრულებისათვის განკუთვნილი. ეს დარიგება მოიცავს ზოგადად ყველა ქრისტიან მისიონერს და ჩვენი ბოლო საუბრის სიტყვები იყო მაცხოვრისმიერ გაფრთხილება იმ დევნის შესახებ, იმ დაპირისპირების შესახებ, რომელიც წილად ხდება მისიონერს. და პავლე ამბობს, რომ იყვნეთ თქვენ მოძულებელ ყოველთაგან სახელზე ჩემისათვის, ხოლო რომ დაითმეს სრულიად, იგიც ხონდეს. ხო, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მოძულებულ სახელის უფლის სახელისათვის ეს კითხო ადამიანის უმრავლესობას იტყვიან, რომ ათო ღმერთი გვიყვარს, ჩვენს გვწამს ღმერთი, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ სწორედ ეკლესიის მსახურნი, ძველი აღთქმის ეკლესიის მსახურნი, წიგნობრები, ფარისეველები, მდელთავრები ისინი წინავდნენ უფალს და შემდგომში დევნიდნენ მის მოწაფეებს და საპყრობილეშიც აგდებდნენ და სატანჯველოდ იმეტებდნენ. იმიტომ რომ სოფელი ვერ იტევს უფალს, ამოება ვერ ეგუება მარადიულობას, ვერ იტევს მას და ამიტომ ბოროტება ყოველთვის აგრესიულია სიკეთის მიმართ და უფალი წინასწარ აფრთხილებს და რომ ეს გარდოვალია, ეს ასე იქნება, მაგრამ ეს პიროვნულად თქვენ გამოარხდება, ეს ხდება ჩემი სახელისათვის და სიტყვიერად უფლის სახელს ბევრი სემს პატივს. მაგრამ უფლის სახელი ეს არ არის ელიტონის სიტყვა, ეს არის არსობრივად განსხვავებული ცხოვრება, უფლისმიერი ცხოვრება, ღვთისმშობლის ცხოვრება, ღვთისიტყვის ცხოვრება, არამასოფლის საზომით ცხოვრება. და სწორედ ამიტომაც ეს სოფელი ებრძვის ხოლმე. მაგრამ უგეშად მაცხოვრიობნებამ, რაჟამს გდებდინეთ თქვენ ამიერ ქალაქით, მიუტოდეთ სხვათ, ამინ გეტყვით თქვენ, ვერ დაარსულოთ ქალაქები ისრაელისა, ვიდმდის ძეკაცისა მოვიდეს. იგი უცა გდევნიან ამ ქალაქიდან, უფალი არ ამბობს, რომ შეეკამათეთ, ამტკიცეთ, დაარწმუნეთ, არა, დევნიან გადით სხვა ქალაქში და გავიხსენებ ჩვენ მაცხოვრის საუბარს საიდუმლო სერობას. ძალიან ეხმიანება სწორედ იმ სიტყვას, რომ თუ მემდევნეს, თქვენ გდევნიან, თუ ჩემი ისმინეს, თქვენსაც ისმენენ. და ამიტომაც ამბობს უფალი, რომ თუ ამ ქალაქში გდევნიან, დევნიან წადით სხვა ქალაქში, იმიტომ რომ მის მთავარი
Iskero demnelebi gaachira, tavari iso moipovo, moizio, ahmuachino, isini vins nambiot uprisarian. Isini vins ftis ers shiadgenen, vins nambiot ezeps upas, da unda uprismeris khovreba. Ari amati gamorcheva unda mohtes. Tkveni khadagebit, tkveni tskhovrebit da ara vat borotebastan brzolit da cinavdegobit. Vorbim și mi-mart. Vorbim și unde ganișoare, la cel de când iciți. Rodesat, eu ne natlis semeli, s-a povilisi, ce a avut ero de mepem, da, șemdo, și tai mokweta mas, mas hori gașul de aici, orubas. Da, avar mi brunebula. Anu palma datova Herode. Ai ase aris, es aris pasuhi siketisa borotebas. Es aris pasuhi ceșmetebisa sitsruese. Isvins, isvins, zaladobis gzas, borotebis gzas, ampartalnebis, da, tavis nebebis, da, gvaqopilebis gzas, isrčeva uplis gareshe, isrčeva madlis gareshe. Da, ești un gomare obat, uite, am tareb si, madame, uga ich si nept, mefes Sauls, idol mefes Israelis, oko, radreši, oi, s-a desat, am din germe, da, huiat, ja sam metlo, samuelis, utheva, ti sitva, da, utheva, da, huiat. Dar ce ești gareșe? Dar ce ești însemnatul ești gareșe? S-a sutat cu tile moisoi. Sevda moirie mas. Da, alem țimet cu mare bașieco. Am întâmplat, itchov darom, da, uite, nici mașin ce abugi, da, salmos, nu pravda, da, calov, da. A ești galoba, devnita, im davnele vom, mi-am comarebat, ca na carebda, da, frumos subukebda, saul comarebat, mă gândeam, da, tarda imitru, saul ma, David se zdau, tot devna, vera itana. Ai, esaris, esam uzimesind comarebat, uite, imati, uite, zaladoș, uite, nebops, Vins, uite, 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 Ver da asulot kalakebi Israelisa, videndes dekatsisa movides. Am situas ak ori mnishneloba. Erti konkretuli mdroisatvis, rom viden mociculebi moivlian qvela kalaks Israelis, isini shekhtebien uphals isev. Masan sheikrebebian, anu tumsa Localuri este misia, magram, tocmai când se sfârșește moicea, da, cu la calac Israelis. Spida pe digage bici, el va cine se, da, mi-i rote sitva, magram, samu ma vlot, sau cu neepsi, sitva gulis, cum si meso, tel sopliu, si tel pe anase, i calac dageba, sahareba, Da, atât, mohteba, ca da, gileba, tu activ nu ești, ahot, schwakwe anaši. Mi gireben, gargul drum de, mă gândesc, și lumele, ich, tagit on devne, schwakwe anaši, ahot. De ich, sada stavi dan gdevni, den, ich, bromo brunde, mere, mi gireben. Ai tom, es misia, sahare, bis kadagebisa. Cel de bă, vide, mi-a luat moșlom de. Dacă nu, tu paleam, ver da asulepto,
Israelis khalakebs, am shemtkhovashi upe Israelshi igulisneba ara gargoli etnikuri tva jgupi, aramet qvela morzmuni adamiani, romlis sopliovshi ikneba da romlis shiadgens khtis ers, rtsmenit, shjulit da khtis miri sitqis chovrebi, shesabamis chovrebi da tsnebis datsvit. Rogorcu pali ambos, ertieloteba, sahurebas, taqonisemas, sulit da ceșmaritebit. Ai am sulit sahureba, taqonisema, tisa, schodas chandros, schodas cu erși teba. Înșele, erși upro methans, tam meti sau gunspanul de grijă te bude, sau erși upro han mokleikos, an vins tierari cu mere gahtes, ta oni semeli, da, ce, ca să vreți istoria, uicinim sa mi se mrau în magalic. Vedat, sparse ci Cristiano Bagarcel, da, magram, șindic, nic, da, te aud de idee, ubedoriba, da, gidia, da, ert, Jams, Moglea, Hanshi, Dotik, Vela, Cristiani, Dahoces, de Mishendek, Vela, Hones, Marov, Nedo, și Cristiano Bahar, Tabor Nebul, Arah, Denilio. Cien, Hedotik, Cien, Icaranis, istorie, și eu, Saugunis, Mantelze, Cristiano Leri, Meute Saugunși, ateismul s-a aplicat, da, Garceldam, Teoerși, ateisturi, șehetuleba, motoreba, imdenatro, sitmin de brunce, sau cum spun de cartole, rica, da, titlul cartole, vive, și urat scopnind, da, agradnind, atreps. Nikive, mohta, da, trușeci, da, schoacă, nepsi, da, sabezne, tieto, bulgare, tieto, da, serbe, tieto, rumineti, da, tic, da, eseti, Alga teismisa, are o să-ți amne ca video să-ți tagi boli, ta catastrofuli, rogos, cuentan. Dar ies mraval perone, ba, adamiene, bize, ere, bize, pasuhis, sahare, bize, usit, hoze, da, kada keba se, și le va, da, igulis me bodes, bermoivlit, vela, kalax, israelisa, vidre, te cați să mă va, să nu te cați să mă va. E vitru te gire toat Americii continent. Unde șați conquistes ședegat. Americii continent e odat probabil europele bismier. Da, e barbaros o tun cu adevărat în atât de obrei masahleobas. Scolia, te budă dalit Cos Mokceva, catolicii misioneri bismir, izulebam, magram. Amasan ertat, ik urtsmoebas, idi adgili konda. Adgan angareba, momkhvecheloba, zaladoba, zalauplebis khelshi chagdeba, es amozraebda im pirvel kolonistebs, romlis ik chaviden Amerikashi. Da, upe, ehla, mi-au saugunit damle, și ele vă izbăsă, tandatan, misia cristianului, zlier de bătăm, rau de bă, igive tot America și. Pirveli, sătri misia, tot, Skaihsna, Aleaska, zi, tot, Germania, Aleaska, le smia, mi-am saugunit, mi-am zahevar și. Da, șemgomșii, misie, șemgomșii, pro, șignit americii continente, da, dres, mravali, monasterii, așenda, da, ceșmete, visitoi, kadage, va, mașină, desat, cristianul, karnepsi, ateismi, gabaton, da, ai rugori, unacle obahteba, ticos, to, hvela taubas, hvela ers, ezleva sașoleba, am avut de lucru să admit am ochatos. Apoi la Eridan, ca am avut ce, tisert guli adamieni, smurt unii adamieni. Da, e smraval peroneva,
ერთა ასებდეს ერთიან ღვთის ერს. Ამას ემსახურება შეტეს და ეს გაგრძელდება მეორე თმოშლამდე. Შემდეგ მაცხოვარი ამბობს: არას მოწაფე უფროის მოძღვრისათვის, არცა მონაი უფროის უფლისათვისისა. Ხო, და გმა არს მოწაფისა, მის უკვე თუ იყოს, ვითარცა მოძღვარი თვისი და მონაი კი ვითარცა უფალი თვისი. Ამით თავის მოწაფებს და მოციქულებსაც ამზადებს ისისათვის, ახალი გადაგებისათვის, რომ საკმარისია თქვენ თუ მე მემსგავსებით. ამაზე თვათ მეტი შეუძლებელი არის უბრალოდ და ნურავინი ფიქრებს, რომ ის თვათ რაღაცას მეც გააკეთებს ან შეძლებს. და ქრისტიანი მისიონერი და ზოგადად ქრისტიანი ადამიანი იმდენად არის ქრისტიანი, რამდენად ის მოწაფეა ქრისტეს, რომელსაც ქრისტესგან სწავლობს ცხოვრებას, ახალ ცხოვრებას, განახლებულ ცხოვრებას, ცხოვრებას, რომელსაც მიყავს საუკუნო ცხოვრებაში ადამიანი. და აი ამ გზას, ამ ცხოვრებაში ცხადია, რომ ადამიანი როდესაც ვერ გაუტოლდება უფალს, ვერ მიაღწევს მას, მაგრამ უფალი აქვე ან უგეშებს საკმარისია, რომ იყოს როგორც თავისი მოძღვარი და მონა როგორც თავისი ბატონი. ადამიანისთვის შესაძლებელ ფარგლებში რამდენად უფალი მისცემს მას ამ ძალას, ღვთის მადლი მიენიჭება იმ ადამიანს, იმდენად შეიძლება, რომ ის ემსგავსოს უფალს. თუ უფალი არ შეეწია, ვერანი ვერ ემსგავსება ადამიანს. Вот მანამდე ჩვენ მოვისმინეთ სახარების სიტყვა: მრავალ ნიტყვიან მაჟამსა შინა უფალო, უფალო შენი სახელით ამას ვაკეთებდით, იმას ვაკეთებდით, და გინდათ რომ თები რო გადადგა და ღრები აღადგინოთ, ეთყვის უფალი, რომ არ გიცნობ თქვენ, იმიტომ რომ არ ყოფთით ნებას მამისა ჩემისა. ან უფალთან ერთობა არ ქონდა ეს თქვენ ძალები კი გამოვალენთ, მაგრამ არა უფლის მიერ არის ეს ძალები და ამ ძალებით უფალთან ერთობაში არ ახართ. ამიტომაც ამბობს, რომ საკმარისია, რომ ემსგავსოს თავის მოძღვარს, ანუ თავის ბატონს. და მეტი უკვე არ იქნება კეთილი და მართალი. და ამ სიტყვით ჩვენ დღევანდელი საუბარი დავასრულო და შემდეგ შეხვედრისას ჩვენ გავაგრძელებთ ისევ ამ თემას. მიმშვიდობებით. Ugesalm. Ჩვენ გავაგრძელებთ ახლა საუბარს მოწაფეთა დარიგების შესახებ. Და გავიხსენებ ხოლმე ბოლო სიტყვას ჩვენი ბოლო საუბრის, რომ ფალი ეთისხრივ საზომს აძლევს მოწაფეებს, რომ არ არის მოწაფე თავის მოძღვარზე უფრო დიდი, ან მონა თავის ბატონზე დიდი, მაგრამ მეორისხრივ ნუ გეშეთ ეუბნები, რომ საკმარისია
anu ukali mets ar mostkhos adamians tu shen upals emsgavsebi to es ari sakmaris tskhonebisatvis da es es emsgavsebis miqceva tavisupali nebit es ari tavari misia adamians ro ხატება ყველა საკმონჭებული, მაგრამ გავსებას ყველა ვერ აღწევს. მაგრამ ამ გზაზე, როგორც ვკითხეთ, ადამიანს მრავალი წინააღმდეგობა ხდება, მრავალი დაპირისპირება, აგრესია ბოროტისაგან და უფალი ამიტომ წინასწარვე ამზადებს და ეუბნება. ნუგეშინ მათგან, რამეთუ არ არის დაფარული, რომელი არ გამოჩდეს და არც საიდუმლო, რომელი არ გამოცხადდეს. Romeli garg tkven brelsa shina tkven tkut natosa shina da romeli uta gesma kadagebit erota zeda kha nu geshinia to ai am orodis da pirispirebis ito ro ar aris dafarul im ar ganzkhades akvi gulisqmo iso khshirat ადამიანი დგება ესეთი ძიმე გადაწყვეტილების წინაშე. აი თუ ვერენერ გაიგოს ვერას ვაკეთებდი, ისი ზრუნავდი, ისი ცხოვრობდი და ამ ჩემი სიმართლე და სიკეთე დაიკარგოს, არ გამოჩნდეს იგივე თქვათ მისიონერის ეს მოღვაწეობა ქადაგება სადღაც გზაზე თქვათ ოლოდნელად ვინმე მოკლას ან ქვები ჩაქოლოს და უფალი ეუბნება რომ მოწაფეებს წინასწარ რომ მუგეშინიათ რომ რაცაც თქვენ ნელში ისმენთ ნათელში ქადაგეთ რასაც თქვენ ყურში მოისმენთ ერდოზე იქადაგეთ და არ არის დაფარული, რომ არ განცხადდება. და ასე საიდუმლო, რომ არ განცხადდება. ჩვენ ვიცით წმინდათა ცხოვრებიდან, რამდენი ეწამა ქრისტესათვის, რამდენს ცილსწამებდნენ, მაგრამ გავიდა ჟამი და გამოჩნდა სიმართლე მათი. Da, pentru că zacroba da, borotele văd da și zastige, te nu-l tam. Da, ak marto e sa rigulis, sa goli do, am cu anaze, e scans hadeba, da, aș ce na se uiti teorii, sau am ravi, mogoace, am mi-a udat noi, oto, moțame, rumeci, mi se uiti, avid am cu anaze, rom, mi se aheli, tot ardar ceas, atkiu sam operisat, ca nisi ne vă. შეიძლება არ იყოს ჩვენთვის ცნობილი, მაგრამ ღვთის წინაშე ყველა ცოცხალია. ღვთის წინაშე არავინ არ არის დაკარგული. და უფალმა იცის ვინ სად არის და ვინ როგორ არის. აი ამიტომ ამბობს, რომ არ არის დაფარული, რომელი არ განცხადდეს. ღვთის წინაშე ცხადდება ყველაფერი. და აი ეს ნელში რაც ისმინეთ, ანუ ხილეთ, ის ნათელში გამოჩნდება. Natelii არის not მომოეც ხორება სასუფეველი და აი იქ იმ სამჯავროზე ყველაფერი გამოჩდება ასევე უფალი ეუბნება რამელი გარკ თქვენ ბნელსა შინა თქვენ თქუთ ნათელსა შინა ამას აქ მეორე მხარე რომ არში უფალმა ბნელში უთხრა საიდუმლოდ რამე უთხრა, მიუცდომელი რაიმე უთხრა და მიუცდომელი ამ სოფლისათვის, ამ სოფლის ქონებისათვის, მაგრამ თქვენ ნათელში იქადაგეთ, თქვით. ანუ თუ თქვენ როგორც მოწაფეები ემსგავსები თქვენ მოძღვარს, ის არც თქვენ პირადად ისმინეთ და სხვას არ გაუგია ეს, ის გამოჩნდება თქვენ საქმეებში.
როდესაც ჩვენ თაზე ქადაგების შესახებ საუბრობთ, იქ ერთი სიტყვა ჩვენ უნდა გავიხსენოთ, მაგრამ რომ და იხსენოთ საქმე თქვენი კეთილი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზესათასა. აი როგორ ხდებოდა დარიგება მოწაფეების სწავლა ხშირად განმარტოებით უდაბნოში სადმე ღამით საუბრისას ზღვაზე, ნავში თუ თაზე და ამას მრავალი მოწმე არ ყავდა, მაგრამ მოწაფეებმა თავის ქადაგებით მოერთელი ქვეყანა და განანათლეს და ეს სიტყვა საქმე იქცა და ეს საქმე წინას დემდა. და წინას ორი სოფელში და ამ ქვეყანაზე ჩვენ ყველას გვინათებს და სასოფელში ისინი უდიდესი მნათობები არიან, რომელიც მეორე მოსლისას, როგორც უფალი ამბობს, 12 იმ ზალდაზე დასდებიან და განშიან 12 ეას ისრაელისა. და შემდეგ დაზეს უფალი, რომ ნუგეშინ მათგან, რომელთა მოსწყვიდნენ ხორცნი, ხო სულისე ვერ ხვეწიფებს მოკლად. არ გეშინდა ეს მისა უფრო ის, რომელიც შემძებელას სულისა და ხორცთა წაწმენად გენიესე შინა. იგი უფალი ზრუნავს იმისათვის, რომ მოწაფეებმა და არა მარტო ამ დროს, ვინცაც აგზავნის თორმეტ, არამედ ყველა, ვინც დაემოწაფება ქრისტეს, ძლიოს ხორციელი სიკვდილის შიში. ამიტომ ანუგეშებს ამბობს, ნუგეშინია, ვისაც შეუძლია თქვენი მოკლა ხორცის მოწყვეტა და ამის შემდეგ მეტი არაფერი არ შეუძლიათ. ღვთის შიში უფრო აღმატებულია ვიდრე ხორცილის შიში. ეშინოდნენ იმისა, ვისაც შეუძლია ხორცილის სიკვდილის შემდეგ სულის ჩაგდება გენაში. უფალი სუფევს ორი სოფელსაში და უფალი განაგებს და უფალი განშის. ამიტომაც ხსოვნა ამის მართებს ჩვენ ამ ცხოვრებაში, რათა ამ სიტყვის შუქზე ჩვენ უკეთესად ხედავდეთ ჩვენ საქმეებს, ჩვენს მოქმედებას. საზომი ჩვენი მოქმედებისა უნდა იყოს არა ეს სოფელი წარმავალი და დროებითი თქვა ჩვენი კომფორტი, არამედ მომავალი საუკუნის ცხოვრება, მარადიული ცხოვრება. ის არის ადამიანის ღირსების გამომაჩინებელი და არა თქვა ეს წარმავალი დიდება. ამიტომაც თუ გინდა რომ შენ იყო მოწაფე ქრისტესი, თუ გინდა რომ შენ იყო ქადაგებელი ეს სიტყვისა, მინდა რომ შენ ეს სიტყვა, რომელიც ღვთისაგან მიიღე, განხორციელდეს საქმეში და ეს საქმე წინავდეს ქვეყანაზე, შენ უნდა აი ამ ხორცილის შიშისგანაც განთავისუფლდე. შენ სიკვდილის შიში უნდა დაესლიო შენში, მაშინ იქნები ნამდვილად თავისუფალი. თუ შენ ეს შიში რასაც გიმონებს და ზღუდავს, იგი შენ არ ახარ თავისუფალი, შენ ჯერ არ ახარ მზად სასოფელისათვის. შენთვის ხორცელი სიკვდილი არის საშიში, არა სიკვდილის გამო, იმიტომ რომ სიკვდილს ვერანაირ არ გადაურჩება, ეს ყველა შეხედრია. იმიტომ რომ მომზადებელი ხარ და ეშინია უფალთან შეხედრის. ხოლო ვინც მოემზადა, ის ნათელი სახით და სარწმუნოებით და სასოებით მიემართება თავის უფალთან და ლოცულობს კიდევაც თავის მდევნელის და მტაჯველისათვის. ჩვენ ეს ვიცით მრავალი მინდა მოწამის ცხოვრები და როგორ გალობით, ლოცვით, ღვთისადმი მადლობით და ღვთის დიდებით ასეთ უკანასკნელ გზაზე მიდიოდნენ და უერთებოდნენ უფალს. გადადიოდნენ ამ სოფლიდან იმ სოფელში, წარმავალიდან მარადიულში. და ამას ვთ მოძრავს მაცხოვარი.
შემდეგ დაზენს რომ ანუ არა ორი სირია სერის განიცხიდებისა და ერთიცა მაგდანი არა დავარდების ქვეყანას ზედა თვინიერ მამისა თქვენისა ხოლო თქვენი თავისა თმანიცა ყოლნი განრაცხილარიან ნუ გეშინ რა თუ მრავალთა სირთა უნჯობეს ხარ თქვენ ანუ ქრისტიანისაგან უფალი ითხოს და ვიტყვით არა ყველა ადამიანისაგან მაგრამ ვინც ამას ასრულებს ის ხდება ქრისტიანი ასე უფრო სწორი იქნება რომ ითხოს ესენს რომ სამდეს ღვთის განგების ღვთის სამართალის ღვთის სამჯავროს და მიანდოს მჯავრი უფალს და აი ესეც შედარებას აკეთებს რომ პატარა ჩიტი აი ბეღურას ხელა ჩიტი ან უფრო პატარა მცირე რომელიც ყველასე თქვა მცირე თანხით იყიდება ხო ას არ იყო ესე დაბალი ერთეული ფულის აი ამ ორი ასეთი ერთ ასარად იყიდება ну რა რა ფასი აქვს და ისიც კი ღვთის ხელშიაო და ღვთის ნების გარეშე ის არ მოკვდება და თქვენი თავის თითოეულ თმა და თვლილია ღვთის წინაშე იმიტომ რომ ну თუ თქვენ არახართ მეტი ამ ცირე ქნილებებზე რადგან ადამიანს უნდა ახსოვდეს ხატარი შექმნილი. სხვა არცერთი ქნილება არ არის ღვთის ხატარ შექმნილი. ეს ღირსება ღვთის ხატებისა თითოეულ ადამიანში. ეს არის ყველაზე დიდი და თუ კი ღვთის ხატარ შექმნა, ნუ თუ უფალი დატოვებს, ნუ თუ უფალი არ მიხედავს მას და არ იზრუნებს მისთვის. აი, ეს საოცარ საზომს მარადიული ცხოვრების აძლევს უფალი თავის მოწაფეებს და ყველა ადამიანს ანუ ვინც ირწმუნებს ამას, ვინც დამხნევდება ამ სიტყვით, ის შეძლებს მხოლოდ ღვთის სიტყვის ქადაგებას, ის შეძლებს ღვთის მიერ ცხოვრებას ქვეყანაზე. ის დაძლევს ადამიანურ შეზღუდულობას და მოემზადება მარადული ცხოვრებისათვის. შემდეგ მაცხოვრი ეტყვის, რომ ყოველმან რომნან აღიაროს ჩემ დამოწიაში კაცთა მეც აღიარო იგი წინაშე მამისა ჩემისა ზედცათა ისა რომნან უარყოს მე წინაშე კაცთა უარყოს იგი უარყო იგი მეცა წინაშე მამისა ჩემისა ზედცათა ანუ ვინც აღიარებს კაცთა წინაშე რასულ უფალი არ გულისხმობს სიტყვიერად ხოლმე აღიარებას არ არის საკმარისი თქო რომ მე ვარ ქრისტიანი ან მე ვარ მორწმუნე ამას არ უნდა თქვა შენი საქმეები უნდა აღიარებდნენ ამას ან მოწმობდნენ ამას და უფალი ეს ხო ამას ითხოვს რომ ერთის თქო ადამიანის დასანახი არ დაიფარება და ასევე პირიქით არის ვინც უარყოფს მე უარყოფ მომეც მას ძიაში მამისა ჩემსა ზედათასა ანუ ეს უარყოფა ისევ საქმით ხდება თის ნების საწინააღმდეგო საქმე თის ნების საწინააღმდეგო საქმე ეს არის კაცთა წინაშე უარყოფა ისა კი შეიძლება იგულისხმოთ ისიც რომ სიტყვე დონეზეც არიან ადამიანებსაც უჭირს იმის თქმა რომ არის თუ არა მოწმუნე ან ქრისტიანი და მათ თვითონ ერიდება ვინმესგან მყედება არ მოისმენს ანუ უფრთხილდება თავის თავმოყვარეობას პატიმოყვარეობას თუ თავის სოციალურ სტატუსს ეკლესიის დევნის დროს და ვიცით რომ ასეთ დევნა მრავალი იყო საუკუნის მანძილზე ქრისტიანები ხშირად ეწამებოდნენ იმის გამო რომ აღიარებდნენ სიტყვით მე ქრისტიანი ვარ სიტყვით
magram rodisats zarsgebudin samjavroze da tkeboda archevani sigbili khortsieli da to sitotkhle khortsieli sitotkhle sulieri maradiuli to sigbili sulieri aia marchevanis dos uke ano sakmit sisxlit amtkitsebda khristiani ro nangrilat is armato situt aghiers tu arsebita teli gulit da sulit da teli zalt aghiereps tu ara ufals ჩვენ ვიცით მრავალი ისეთი მაგალითი, როგორც ერთი მიმართულების ასევე მეორე ვიცით, რომ ისეთი შემთხვევა იყო იულიანე განდგომილის იმპერატორობის დროს, როდესაც ერთ-ერთი ესე ვთქვათ სამასხარაო ინსცენირების დროს ერთ მსახიობს უნდა ეთამაშა ახალ ნაცალღებული ქრისტიანი, რაღაცა ღვლის როლს ასრულებდა და ვთქვათ ხალხის და ასე ვთქვათ დასაცინად მანჭვით, გრეხით, პანჭვით რაღაცა ისინი გამოხატავდნენ და ამით უნდათ ქრისტიანების დაცინვა საჯაროდ. და ის როდესაც ეს ნათლობის სცენა გაითამაშეს და ეს მსახიობი სამჯერ შევიდა შტაიფლა ძღალში, მესამე შტაფლის შემდეგ ის გამოვიდა და შეიცვალა, მანიხილა ნათელი და უთებ ირწმუნა და მან თქვა, რომ მე ქრისტიანი ვარ, რადგანაც მანამდე მასხარაობა ჰქონდა ადგილი. მაყურებლებმა ჩათვალეს, რომ ესეც ასეთ როლის ასეთ სიტყვებია და კიდე ვიცინოდნენ და ის გაკვირებული უყურებდა, რა აცინებს ამათ და გაიმეორა, მე ქრისტიანი ვარო და ისევ სიცილი დახტა. ან მესამე თქვა, მე ქრისტიანი ვარ და აი მაშინ დარბაზი გაჩნდა და მიხვდა, რაღაცა შეიცვალა და ის მსახიობი მაშინათვე დაიყვანეს და აწამეს. დაცინვის მაგივრად მოხდა საოცარი სასწაულებრივი დამოწმება ჭეშმარიტებისა და პირიქით ყოფილა, როდესაც მოძღვარი, რომელმაც ვერაპატია მრევლის ერთ-ერთ წევს, რომელმაც რაღაცა განარისხა ეს მოძღვარი, რაღაც აწყენინა მას და დევნა იყო და ეს მოძღვარი შეიპყრეს და საწამილოდ მიყავდა და ის მტკიცედ იდგა, მან გაუძლო სატანჯველებს, მაგრამ ერთ რამეს ვერ გაუძლო, რომ ეს ადამიანი, ვინც აწყენინა მას და წინ დაუხდა და უთხრა, მამაო, მაპატიო, და მან უთხრა, არ გაპატიებო. დაეწია ისევ და უთხრა, მამაო, შენ მიდიხარ უფალთან, უფლის წინაშე წარდგები და აი მაპატიე რა, რომ იქ მე არ დამხდი საყვეთილი, რომ მე შენს და მთელმა კიდე უთხრა, არა, არ გაპატიებო. მესამედ დახვდა და უთხრა, მაპატიე მამაო. და მესამედ, როდესაც ისე უარი უთხრა, არ გაპატიებ და უკვე მივიდნენ სასჯელის ასრულების ადგილას, ცეპ სხვა თვალი დაინახა ყველაფერი მთელმა, თითქოს მოსცილდა მის მადლი და მას შეეშინდა მიწამების იარაღების და აი ეგ საჯაროდ მან უარყო ქრისტე. აი არის, როგორც ხედავთ, ერთიც და მეორეც ხდება ქვეყანაზე, ამიტომ უფალი ამბობს, რომ ვინც აღიარებს წინაშე კაცთა, მაგრამ ყველაზე დიდი აღიარება, როგორც ხართ, არის საქმე და ყველაზე დიდი საქმე არის ეს თავდადება უფლისათვის. რამდენადაც თვის განგება ამას მოითხოვს ადამიანისგან, ეს თავდადება უფრო დანიშნავს ფიზიკურად მოწამეობას. ეს თავდადება არის ერთგულება უფლისათვის, ერთგულება ყოველდღიურ ჩვენ ცხოვრებაში, ერთგულება მოყვასთან ურთიერთობაში. როდესაც ჩვენ შეგვიძლია თუ არა დავთმოთ ჩვენი პირადი ინტერესი და მოყვას მემსახუროთ,
შეგვიძლია თუ არა ჩვენი სურვილი გადავდოთ და ღვთის ნება აღვასრულოთ. Titul este Timokmedeba. Este ari Tadzleva, Adamienul și Zgudulovic, Adamienul egoismis. Da, Gamartjeba Siparulis, Uplise Damokasi Siparulis. Da, Esaris, Zemnișon, Esaris, Is, Ahiareba, Kasat Inașe, Uplisa, da, Rishi de Gadat, Upali, Ahiarebs, Amadamias, Inașe Mamisat, Isa Zetatasa. Am terminat că am trecut în sau vădava sulu și nu șeful tău. Salmebit. Ჩვენ დღეს ისე ვაგრძელებთ საუბარს მაცხოვრის მიერ თავის მოწაფების დარიგების შესახებ. Როდესაც უფალი აგზავნიდა მათ საქადაგებლად. Ჩვენ ბოლოს შევჩერდით სიტყვაზე, რომ ვინც უარყოფს უფალს Asta ținește, upali vor cosmas, deci se tot mami ținește. Da, vin să aghiere, asta ținește, upali aghiere, smas, deci se tot mami ținește. Deci, în canmartet, asta ținește, aghiere, pa, asta ținește, uarhopa. Mei gulismeba, așa că ara situeri holot. Აღიერება და უარყოფა არამედ სიტყვა გამტკიცებული საქმით უნდა იყოს. Როგორც მოციქული ამბობს, საქმების გარეშე რწმენა მკვდარია. Ასევე საქმების გარეშე სიტყვა ლიტონი უბრალო და არაფრის მთქმელია. Magram ra შედეგი მოყვება ამას. Აი საოცარია რომ უფალი ერთი ხრივ მოუწოდებს თავის მოწაფეებს გარკვეულად მოვაწეობისაკენ საქმისაკენ და მეორე ხრივ ასე უცხადებს თუ რა წინამდებობა რა დაბრკოლება შეხდება რა ასე ვთქვათ შეპლი შეწირო მოუწევს მათ ამ სახურების დროს და ასევე რა ჯილდოს მიიღებენ ისინი. Თუ კი სიტყვით და საქმით აღიარება უფლისა კასაწინაშე და ჯილდოვდება ზესათა მამისაშე მათი აღიარებით, ანუ სასუფეველ დამკვიდრებით, ასევე იქნება უარყოფის შემთხვევაში, რომ ის დაკარგავს მაშინ. Ანუ ღვთისაგან იქნება დავიწყებული და განშორებული. Ანუ ერთი არის რას უნდა აკეთებდეს ადამიანი და მეორე რა ჯილდოს მიიღეს, მაგრამ მათ შორის არის ის თუ რა მსხვერპლი უნდა შესწიროს ადამიანმა მისათვის. Რომ იყოს ჭეშმარიტების ერთგული. Უფალი ამბობს, რომ ნუ გონეთ ვითარმეთ მოედმე მოფინათ შვიდობისა ქვეყანასა ზედა, არამედ არამოედ მიფინათ შვიდობისა, არამედ მახვილისა. Ეთო მოედ განყოფათ კაცსა მამისაგანთვისა და ასული დედისანთვისისა და ზალი დედამთილისათვისისა და მტერიყვნენ კაცსა სახლეულნი მითვისნი. Აი,
ის რაც მოუწევთ მოწაფებს, ისი დათმენა, ისი გადალახვა და რა წინააღმდეგობა შეხვდებიან. რომ როგორც ჩვენ წინა საუბრის ეს აღნიშნეთ, ეს აღიარება კასაწინაშე თუ უარყოფა კასაწინაშე სიტუაციათა და საქმითაც ეს ნიშნავს ამ ქვეყანაზე ან უფლის ერთგულებით იყო თანაზიარი და მოწმობდე მარადიუძე ჭეშმარიტებაზე, არა ამა სოფლის სიბრძნეზე და არა ამა სოფლის მეფობაზე და პირიქით უარყოფა კასაწინაშე უფლისა არის თანაზიარობა წარმავალი ამა სოფლის ზახვების, მიზნების და სურვილების და შესაბამისად ამა სოფლის კასატყოფნას ნიშნავს და ზეციდან განშორებას და ეხლა უფალი უფრო მკეთრად ამბობს, რომ ნუ გონეთ რომ მოეთმოფენოთ მშვიდობისა ქვეყანაზე, არამე მახვილის მოსაფენთან გასაყოფად, არა გაყოფად უცნობი ადამიანისაგან, არამედ უახლოეს ადამიანისგან გასაყოფად უნდა იყოს მზად კაცი. და ამიტომ სამოს რომ ეს სიტყვა, ღვთის სიტყვა, წმინდა წერილის სიტყვა, უფლის სიტყვა, ცნება, სწორედ იწევს ამ გაყოფას. რატო? რატო უნდა ყოფდეს უფალი ორად? იმიტომ ადამიანი უკვე გაყოფილია ორად თავის თავში. ერთი ღვთის ხატად არის შექმნილი, მეორე ღვთი მას გააჩნია დასემული ბუნება და თავისუფალი ნებით აკეთებს ადამიანი არჩევანს. ვინც ღვთის ხატებას მიაგებს თავის თავში პატივს და შესაბამისად უფლის სიტყვას დაიდევს კანონად, ეს სიტყვი და საქმით აღიარებს უფალს კასაწინაშე. ხოლო ვინც დასემული ბუნების კარნახით იცხოვრს ამ ქვეყანაზე, ამა სოფლის ზახვებით იგი შესაბამისად ის აღმოჩნდება უარყოფელი კასაწინაშე უფლისა. და თუ ეს გაყოფა უფლისგან არ არის, ეს გაყოფა ჩვენში არსებობს. უფალი ამ გაყოფას მხოლოდ გამოაცხადებს, გაამრღავნებს და ცხადყოფს, რომ ადამიანები, საზოგადოება, კაცობრიობა იყოფა ორ ნაწილად: უფლის ერად და, როგორც ბიბლია მოწმობს, ფარაონის ერად, არა ამა სოფლის ძალაუფლების მოყვარული და ერად. ეს გაყოფა, როგორც ვთქვით, უახლოეს ადამიანებს შორის ხდება: ძისა მამისაგან, ასულისა დედისაგან, ძალის დედამთილისაგან და მტერი იყვნენ კაცისა სახლეულნი თვისნი. აი, რატო უნდა იყვნენ სახლეულნი, ანუ უახლოესი ნათესავები, დედმამიშვილები, თუ მშობლები და მათი შვილები, ერთმანეთის მტრები. ეს თითქოს ჟღერს გადამეტებულად, მაგრამ ეს მტერობა არ გულისხმობს სიძულეს. ეს მტერობა არის სწორედ გამოწვეული აი ამ გაორებით. ამა სოფლისკენ არის ადამიანი მიდეგილ თუ სასოფლისაკენ, ზეციისაკენ. და აი ეს გაორება სწორედ და გაყოფა ორ ნაწილად სწორედ იწოდება ტრობად. რატო? იმიტომ რომ ამა სოფლის ადამიანები ცდილობენ უკან დააბრუნონ ისინი, ვინც უფლისაკენ წავიდა, ვინც უფლისაკენ გადადგა ნაბიჯი. ხოლო ის, ვინც უფლისაკენ გადადგას ნაბიჯს, რომელიც გაიარა ეს სოფელი, დაინახა ეს სოფელი ახლოდანაც, შორიდანაც და უფრო სრულად შეუძლია შეაფასოს ამა სოფლის ღირებულებანი, ის თავის ახლობლებს მოუწოდებს: არა, წამოდით ჩემთან ერთად, უფალთან წავიდეთ, იქ უკეთესია. ის
natelia, is ketilia, is xiharulia, is madlia, da, ai es poziție bisește, da, pirispire, vor ești am soplisken mizidaus, da, ezahis, meori, sașupeulisaken, tot es tsaddeba, rogoc, troba. Ara zogadat, da, pirispire, aramet, urtiet, inhamtegoba. Vinci mi-i disa supermiscan, masaharul, da, ucan da, bruneba, hol vinci, ama sopli, tari, ma opil, da, tu ma opil, ba, șim, opeba, masaharul, da, gada, da, mistis ucnop, samparoși, mistis taparul, sipceși, da, man, vot, masaharul, da, to, si sa smitis, sahlobelia, mistis, mistis ucnobia, anu, is Arims Gavseba, Abrams, romelic mami sahši tsahorobda, haranši, da upal mama uca da mas, da eto vine sahli, da tamo sul ukveha naši, romelic Abrams arkunda na nahi, magram romelic upali mislim da mas, es kveha na igo sahe sa supevelisa. Da Abrams a dato mami sahli, da tsavida im kveha naši, tumca im kveha naši, aselo da aoligan sa steli, magram, isiho uplis mocemoli, isiho sazindari zeciuri sa supevelisa. Tam cu drebis, da, mzgausat Abrahamise, oit martet Adamienius am Arceonis, kaketeba. Upali upro amza presan sitko stamosom, romelca ukordes mamai an dedai upro ischem sa, aras igi cem dahis, da romelca ukordes ze anu asuli upro ischem sa, igi aras cem dahis. Pali aramus rom aru ukordes mama, magram, chemze metat arunda ukordes. Rato, a este timot hona, nu, mortul nu s-a tuit hadia, da ca sa gebies, si tva. Vin șekna, pehana, da zeca, vin șekna, adamiani, da pe piraț adamiani, da pe piraț adamiani, is ahmate bule, cu la piraț, da cu la se. Amitom, șobli spati vis semac, ti sunt sneba aris, magram, es sunt sneba, arșei lebaru, Ahematos, uprisadmi, siparuls. Mașin, irgheva, irarhiul, uptetobebi, ta mașin, ahart, șoblis, siparul, ikneva, stori. Zato, doro, rmetia siparul, da, tharul siparul, da, tu am tharul smotle, ba, damieni, mașin, izgudeba, ta vis, egoistul, miznepsi, survilepsi, da, ce se va misat? Șobul s-a sfârșit, mi-a tocat și atac egoistul, și varul, și ma, și sunt da, că tot s-a șobul sunt da, colat și smui, când sunt șobul sunt da, an, gathode și ma zevin, sunt șobul sunt da, an, nimic am să hul și mușal, sunt șobul sunt da, an, s-a tot sah și de sa dar ți-a vide, sta se șemdec, da se șemdec, anu, tamu, că de bucur, tari, scoros, și ma, da, ai, ești scriu, și li zgacer pe bam, mereu, mereu scriu, teba, șoblis mie, sa cutare nebizga kerpeba, da, bauši, șvili, acto tikceva, sa tamașut mistis. Esu ca si varul iararis. Da, aseve și ele baigos, șvili sa gan mamis mi mart, oce is, ceșmai tcaro si varul sa, upal smuak, deba, șoblis mie, tas mas și ele va conis cu arasul si varul ia. Hot mom hmare bului, da muki de bule. Momeci, gamikete, momatre samsa hurși, an armida, marcine, da, se șemne, can, sa cu edure biro, mesatu arama, can, isnipti arama, can, moduri dan sa smeli, an kide shuaramie. Da, într-o, es tre, sihuarul se irgo, rodisac, uplis, sihuarul ga mu iricheba, rodisac, adamien smer sihuarul, agemateba, htisad mi sihuarul. Icu, cu e, și să vă amintesc, Ftisi Hol Aharcaris, da. Ori udidesim cneba, șei coro, upale hmertișeni, olte gulite, șei ta, olte gonebita, olte sulta, olte zalita, da meore, ki coardes mocastri, șei ta, tavi tvisi. Ai ak, soret, aris, izgan schoeba, rom, merugurs, tisknileba, șemokmezemeti hoaravar, amitom,
tu mokvasi unda miqardes rogorc sakutari chemi tavi holo upali mteli gulit sulit gonebit da zalit ashe sadame upali aghmatebulia ai akedan momdinareobs is rom upali rato ambos rom visats uqardes mama an deda chemze metat an zma da da chemze metat is ar ari chem khirsi rom mas uqe ar sheulia mteli gulit da gonebit da sulit sheiqvaros upali Da, și să vă mișe tu gosu cu tkvit, irgva, misi si quaruli, mokvasis mimartats. Magram, es ar qopila turme sakmarisi upali ambobs. Es kholot pirveli nabiji optisaken. Bolos upal dazens, romnan ara aghigos jvari tvisi da shemomiges me, igi ara ars chem daghirs. Igi Tradiția romșobeli ucuarsă damians. Tradiția romtavistit mamișului ucuarsă damians. Magram, vla zemeta ta damians mai tavistavi ucuars. Da, tu ver daz, uplisad mi-si cuarul ver aghemata, șoblis mi martan, da, de mamișul mi-ar si cuarus. Tradiția rom tavistavi sad mi-si cuarus, si ver aghemateva. Da, tavistavi ekneba damians ca kerpebuli. Magram, შეიძლება მშობელი დატო, შეიძლება დედმამისულს განეშორებს ადამიანი, საკუთარ თავს ვერ განეშორება. უფალი ამბობს, რომ უარყოს თავითვისი და აღოს ჯვარითვისი და შემომიგეს მე. იგი საკუთარი თავის უარყოფა ეს ალბათ ყველაზე ძნელი ადამიანისათვის, მაგრამ ეს ყველაზე დიდი მსხვერპლია, რომელიც შეიძლება ადამიანმა შესწიროს, ანუ ეს ნიშნავს, რომ ადამიანმა თავისი ნება თავისუფალი თავისუფალი ნებით უფალს დაუთმოს უფალთან ერთობაში იმყოფებოდეს და ერთადო შეიცნოს ნება ღვთისა და ის აღასრულოს იმიტომ რომ ის იქნება უკეთესი მისთვის და ვისაც არ შეუძლია თავისი ნების დათმობა ვისაც არ შეუძლია როგორც ადრე ვთქვით ვიწრო გზით ცვლა და ურჩევნია ფართო გზა, თვითნებურობის გზა, რაც მინდა იმას ვაკეთებ. აი ის ადამიანი საკალი უფლის გზით ვეღარ ივლის. ის უფალს ვერ მიახლოვდება. ისევე როგორც ხედავთ იგი აბრაამში, რომელსაც მამა მორწმუნეთა ეწოდა, როგორ მოითხოვა უფალმა მის გამსხვრეპლად შეწირვა მისი ერთადერთი ძისა ისააკისა და აბრაამი უდრდვინელად უსიტყვოდ მიდის და ასრულებს ამ კურთხევას. რადგან მან იცის, რომ საწყისი წყარო, საიდანაც მოვიდა ეს სიტყვა, კეთილი არის, ის სიყვარულია და ახან ის ასე ამბობს, ესე იგი ეს უკეთესია. და აი ამ თავდადებაში აბრაამის ამ უარყოფაში საკუთარი თავისა და იმ ჯვარისტვისთვის და ან თავისი შვილისაკი აიყვანა მორის მთაზე გამოჩნდა მისი სიყვარული ღვთისადმი უდიდესი სიყვარული და სწორედ ამიტომაც მას ეწოდა მამა მორწმუნეთა თავი მორწმუნეთა და აი ამას სწორედ ამისკენ მოუწოდებს უფალი თავის მოწაფეებს და ყველა თავის მიმდევარს და ვისაც ვინც მივიდა იმ ცხოვრების იმ საფეხურამდე, რომ აღიარა ჭეშმარიტი ღმერთი და თავის ცხოვრება უნდა დაუთმოს მისი ნების აღსრულებას. დღეს ამ სიტყვით ჩვენ დავასრულებთ ჩვენ საუბარს და შემდგომში დავასრულებთ ამ დარიგებას მას ცხოვრის თავის მოწაფეს მიმართ.
მოგესალმებით. Დღეს ჩვენ დავასრულებთ ალბათ საუბარს მაცხოვრის დარიგების შესახებ, თავის მოწაფეებისა. გავიხსენებთ ძინა საუბრის დასასრულს, რომ უფალი ცხადებს თავის მოწაფეებს, თავის მიმდევრებს, ან ვისაც უნდა რომ უფლისით იაროს, რომ ის ადამიანი მჟად უნდა იყოს, უარყოს თავითვისი, დაღოს ჯვარითვისი და შემდეგ შეუდგეს. ანუ მჟადყოფნა საკუთარი ნების უარყოფისა და ღვთისმშობლის აღასრულოს არც ეს არის თოთ საკმარისი, იმიტომ რომ ამ გზაზე ადამიანს შეხვდება მთელი რიგი განსაცდელები. წინააღმდეგობა, ბრძოლა, როგორც კი ადრე ითქვა, დაპირისპირება ახლობელი ადამიანებისაგან, მშობლები თუ დედმამიშვილები თუ მეგობრებისგან, თანამშრომლები ან სხვა ადამიანთა საზოგადოების, რომელიც ამ ქვეყნების ცხოვრებით არის კმაყოფილი და იზღუდება მხოლოდ ამ ცხოვრებით და არ ფიქრობს მომავალზე და არ ცდილობს, რომ იმ მომავალისათვის რაიმე გააკეთოს. ანუ ამა სოფლის ცხოვრებით უნდა ცხოვრება და ზესტა სოფელი მისთვის არის აბსტრაქცია. აი ამ ადამიანებთან დაპირისპირება ხშირად, როგორც ვთქვით, მტრობის სახესაც შეიძლება ღებულობდეს და წინააღმდეგობის და ბრძოლის და შესაბამისად მრავალი განსაცდელი ელის მორწმუნე ადამიანს ცხოვრების გზაზე. შეიძლება იყოს ცილის წამება, შეიძლება იყოს დევნა, შეიძლება იყოს ტანჯვა წამებაც კი, როგორც ჩვენ ვიცით წმინდათა ცხოვრებიდან, და თვით უფალი აწამეს და ჯვარს აცვეს. ზოგადად ამით უფალმა გამოგიცხადა და რომ ეს გზა, უფლის გზა, შეუძლებელია გოლგოთის გარეშე. თუმცა გოლგოთაზე უფალი რა გვირგვინს მოგცემ შენ, მოწამეობის თუ ღირსი და ღმერთშემცვლელი მამის განმანათლებლის, მოციქულის, ასა მეტყოლის, ეგ უკვე ღვთისგანგების საკითხია. როგორც ამბობს მოციქული, უფალმა ეკლესიაში პირველად დაადგინა ასა მეტყოლი, მოციქულნი, მოძღვარნი და სხვადასხვა ნიჭით დაჯილდოებული ადამიანები. აი ეს იერარქია უკვე ღვთისაგან არის და უფალმა ის შინაგანი თითოეულისა. და რამდენად ღვთის ძალა და მადლი თითოეულ ადამიანში ცხადდება. და ამის შესაბამისად უკვე გოლგოთაზე, რომელსაც ჩვენი ნებით ავდივართ საკუთარი თავის უარყოფით და იმ ჯვარის ტვირთვით, რა გვირგვინს მოგცემ შენ უფალი, ესეც უფლის მოსაცემი არის. ამიტომ არს მოწამეობისთვის უნდა ვთქვათ ემზადებოდე ან ითხოვდე, და იმიტომ ეს შენი ნების გამოვლინება და არც გეშინოდეს მოწამეობისა. იმიტომ თუ უფალი ინებებს შენ მოწამეობის გვირგვინის მოცემას, მაშინ ძალასაც მოგცემს, რომ იტვირთო ეს წამება. ანუ ეს უკვე ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, ეს ღვთის განგების საკითხია. და ამიტომაც მაცხოვრი დასძინეს, რომ რომელმა მოიპოვა სული თვისი, წარიწყნოს იგი, და რომელმა წარიწყნოს სული თვისი ჩემთვის, მან პოვოს იგი. ანუ ვინცაც უნდა, ანუ ისევ ეს სხვა სიტყვებით გამოთქმული იგივე მოწოდება, რომ ვისაც უნდა რომ ასეთ თავისით იცხოვროს და ვაყოფილი იყოს თავის ცხოვრებით და მიიღოს ისაც მათ უნდა, ღვთის წინაშე ის იქნება დაკარგული, ღვთისაგან განშორებული იქნება. ხოლო ვინც უფლისათვის ასეთ თავს წარიწყენს, ან დაიღუპას, ანუ უარყოფს ამასოფლის სიამეებს, ამასოფლის სიმდიდრეს, დიდებას, ასეთ ის მოიპოვებს თავის სულს, ანუ საუკუნო ცხოვრებას. ერთ-ერთი ასეთი მაგალითი ჩვენ ამის არის, რაც წამებული
მეფე ნიკოლოსი, რომელმაც დათმო თავისი მეფობა, რომ აღესრულა თავისი აღესრულებინა თავისი ქრისტიანული ბალი. განსასვლელში ჩავარდნილი მართლმადიდებელი ერის გადასარჩენად მან გაგზავნა სამხედრო რაზმი, ფლოტი და ამით ჩაება ომში, რომელსაც მზად არ იყო. მაგრამ მან წინ დააყენა მოყვასის დახმარება, მოყვასის სიყვარული, ვიდრე საკუთარი მეფის ტახტი. და ბოლომდე მან ეს ჯვარი იკვირთა, როდესაც ტყვეობაში იყო და მომზადებული შეხვდა სიკვდილს, თვითონ და მთელი მისი ოჯახი. და თუ კი შეიძლება, რომ მეფე მზად იყოს დათმოს თავისი ტახტი, თუ ესეთი ტახტის განგება, მით უმეტეს თითოეული ადამიანი ამის უნდა იყოს მზად. მან უნდა შეძლოს ეს, როგორც მეფე დავითი გალობანში სინანულისა, რომ ოდეს ესე იგი სხვა მიიღოს კიპტრა და სხვა შეუდგენ სპანი, მაშინ უფალო შემიწყალე მე. ანუ ისევ უფლის იმედი და უფლის წყალობით უნდა იყოს მეფე, თუ უფალმა განაგო ამ სამეფო სკიპტრის და ტახტის დაკარგვა. მეტომ პირველ ადგილზე ისევ და ისევ დგას უფლისადმი ერთგულება და ღვთისნების აღსრულება. და აი ამას ამბობს, რომ უფლისათვის სული წარიწმიდა, მაგრამ მან სწორედ მოიპოვა სული, ანუ საუკუნო ცხოვრება. შემდეგ უკვე მაცხოვარი დაასრულებს ამ სიტყვას შემდეგი დარიგებით: რომელმან შეგიწნარეს თქვენ, მე შემიწნარა, და რომელმან მე შემიწნაროს, შეიწნაროს მომავლინებელი ჩემი. რომელმან შეიწნაროს წინასწარმეტყველი, სახელო წინასწარმეტყველისა, სასკვდელი წინასწარმეტყველისა მოიღოს. და რომელმან შეიწნაროს მართალი, სახელო მართლისა, სასკვდელი მართლისა მიიღოს. და რომელმან ასვას ერთსა მცირეთაგანსა, სასომელი ერთი წყალი გრილი სახელო მოწაფისა, ამინ გეტყვით თქვენ, არ დაუწყდეს სასკვდელი მისი. ადამიანი ქნილება, მაგრამ შემოქმედის სადმი სიყვარულით, თუ შეიწნარებ მის ქნილებას და მით უმეტეს ქნილებას, რომელიც უფლისნებას ასრულებს და უფლის სიტყვას ქადაგებს, მაშინ ის იწყნარებს უფალს. და ვინც უფლის მიერ გამოგზავნილი მოციქულის შეწნარებით უფალს იწნარებს, ასაკობრივად ის შეწნარებული იქნება სასოფელოში. მაგრამ აქაც უფალი ამბობს, რომ სხვადასხვა ხარისხებია: ვინც უფლის სახელით შეიწნარა მოციქული, უფლისაგან მიიღებს ჯილდოს. და ვინც წინასწარმეტყველი შეიწნარა წინასწარმეტყველის სახელით, როგორც წინასწარმეტყველი, წინასწარმეტყველის შესაბამის ჯილდოს მიიღებს. ვინც მართალ ადამიანს შეიწნარებს, როგორც მართალს, მართალის სახელით, მართალი ადამიანის ჯილდოს მიიღებს. და ვინც მწყურვალ ადამიანს ერთი სასმისი გრილი წყალი ასვასო, ეს არ დაეკარგება მას. ანუ ღვთისწინაშე არც ერთი ცირედი სიკეთე არ დაეკარგება, თუ იმას ადამიანი მთელი გულით ასრულებს რწმენით და სიყვარულით. ამით მაცხოვარი თავის მოწაფებს ამზადებს რა მოციქულებრივი მისიისათვის. ეუბნება, რომ იმის დამიხედვით, ვინ როგორ შეგიწნარებს, შესაბამის ჯილდოს მიიღებს. ის უფლისისათვის გამო შეგიწნარებს, მაშინ უფლისას. ვინც როგორც წინასწარმეტყველს მიიღებს, როგორც წინასწარმეტყველს. ვინც როგორც მართალს, ის მართლისას მიიღებს. ანუ იმის დამიხედვით, თუ რა დამოკიდებულება ექნება თქვენს მიმართ ადამიანს, შესაბამის ჯილდოს მიიღებს იგი. და სულ მცირედიც რო იყოს, როგორც წყურვალს მოგაწოდოს შენ წყალი, ესეც არ დაეკარგება მას. ანუ ღვთისწინაშე არაფერი არ იკარგება და არაფერი არ იქნება დავიწყებული. ამით მაცხოვარი მათ კიდევ ერთხელ ამხნევებს და ეუბნება, რომ დევნაც გექნებათ, მაგრამ შეწნარებულიც იქნებით თქვენ და ვინ თქვენ მიგიღებთ.
თქვენთან ერთად იქნება. Da, ai, es aris, kidev erti, gamolineba, oflis, siqvarulisa, tavikhmilebis mimart, rom vistanats tken ertobashi iknebit, isini tkentan ertat iknebian sasupeloshi. Da, tu tken upaltan ertobashi iknebit, mashin isini tkentan ertat upaltan ertobashi iknebian. Sva, nairat sheileba ise tvkat, ghirsi mama Serafim Saroveliamos, rom moi hoce madli, da șiens garșem atasebit chondebiano. Anu șen tu chonebis zas da adgebi da ftis madli mogecema. Șesem es madli mizi da smravals da mravali șen gots martas ugots inasemetro ugots mocikos uplis axelis migigebs da isin șentan ertat upaltan ertobashi iknebian. Ai es ari udidesi misia romelic upalma mocikulebs davala. Dar omul este cel creștin se va leva. Sigurulit, moi ziet, uplisatiz, asta superulisatiz, mă opasnit cu ei. Amit, mi-a dat un tauri, sau bari, da, da, gimșilul de vidi.